მოგესალმებით, მეგობრებო, ეს არის ყველაზე მხიარული, აზარტული, საინტერესო და დაძაბული თამაში ლიფტი. მე თაკო ვარ და მოვასწარი წესების ახსნა. მე 16-დან მე-3 სართულამდე. ნახოთ შეძლებენ თუ არა ჩვენი მონაწილეები დავალებების შესრულებას. გამარჯობა, მე ვქვია სალომე, ვსწავლობ საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში. ძალიან საინტერესო თამაშია, მაგრამ ძალიან არ მინდა შემხვდეს, აი ფიზიკურ დატვირთვასთან დაკავშირებული რაიმე თამაში რა. სალომე, ეხლა გავიგებთ, როგორ სკოლის მოსწავლე იყავი. საზეპიროებს მარტივად სწავლობდი თუ გიჭირდა? მარტივად სწავლობდი. ხო, მაშინ ეს ყველაფერი ძალიან უნდა დაგეხმაროს, იმიტომ რომ ზუსტად სკოლის პერიოდში უნდა დაუბრუნდეთ და მოგიწევს რომ ერთი სტროფი ლექსი ზეპირად ისწავლო. მე-3-დან მე-15 ქართულამდე. Oh, where we are, Alexis? Magwa dabla, zemot kwemot. Adis chamodis. Zogi shedis, zogi rcheba, zogi tsgamodis. Zemot avdivart, dablovt ovebt, dabal sartulebs. Dakhshuli sivtse Alexis stavlas upro artulebs. Realurad ez avalva chuti zalian rtuli iqo, imito ro maqs klaustrofobia. Sad aris shemdegi monatsile. Gamoushvit. აჰა, ერთი შეცდომა შეიძლება ვაფაბატიო, ხო? აა, ერთი შეცდომა ვაფაბატიო. როგორი მონდომებულია. მოდი. შეიძლება? კი. დავშვებთ, აბა ვიცით? მაღლა დაბლა, ზემოთ ქვემოთ ადის ჩამოდის. აჰა. აი მე რა აღარ მახსოვს. ძალიან ბევრჯერ წავიკითხე და ვცდილობდი რომ სტროფ-სტროფა დამეზეპირებინა, მაგრამ მაინც არ გამომივიდა. ზოგი? ზოგი შედის, ზოგი გამოდის. აჰა. არა. ჩავდა. აა, ვარ მახსოვს მართლა, რა გავაკეთო. ორი ხაზი მახსოვდა მართლა. ქეს ორიანი. там თქვი რომ კაცრა შევაფასებთ, ხო, ერთს უკარნახებთ, მაგრამ მე აღარ დავეხმარებთ, ხო, მაგრამ არა უშავს, ხო? ხო, მოხო კიდე. ძალიან სახალისო თამაშია ლიფტიდან კეთილის.